დღესდელი თავარია მოხდა გონიოში სტამბოლიდან მიმავალი ავტობუსი მიკროავტობუსი შეეჯახა და შევებულია მიკროავტობუსის მძღოლი და მისი თანხლები პირი. დაზარალებულები ახლა ბათუმის რესპუბლიკურ კლინიკურ საავადმყოფოში არიან გადაყვანილები. ავტობუსის მძღოლი კი უკვე დაიკითხა, მიმდინარეობს გამოძიება. თურქეთიდან მომავალი იყო ავტობუსი და მიდოდა თბილისში, ბაქოში. მოხდა რა სიტუაცია. სტამბოლიდან მოდიოდით, საქართველოში მოდიოდით, თბილისში მიდიოდით. უბრალოდ არ დამინახე ხალხმა რომ იყვირა, ავტობუსი გაჭერდა, მეორე მარშრუტკა გზაში ეგდო. მეტი არაფერი არ დამინახე.